კომპანიასთან დადებული ხელშეკრულების გასაჯაროვება კიდევ ერთხელ ამ ფორმით მოითხოვა. ჩამოვიდნენ და პასუხი გაგცნენ, რატომ არ საჯაროვდება ხელშეკრულების ის ნაწილი, რომელიც არანაირად უსაფრთხოებასთან არ არის დაკავშირებული. მაგალითად, ქართულმა ხალხმა რატომ არ უნდა ისოდეს ჩვენს მიერ გატარებულ ყუბურ გაზში, რა ანაზღაურებას ღებულობს საქართველო, რატომ არ უნდა ვიცოდეთ დავების შემთხვევაში, რომელი ქვეყნის კანონმდებლობით წყდება ეს დავები. ევროპული საქართველოს წევრები კი კვლავ ითხოვენ კახაკალ